შემდეგი ობიექტი მესტიაში ახალი პოლიციის შენობა და იუსტიციის სახლი იყო. Ამ შენობების არქიტექტურაც იურგენ მაიერს ეკუთვნის. საქართველოს პრეზიდენტი კიდევ ერთხელ აღნიშნავს, თუ რამდენად გამორჩეულია ის სტილი, რომელიც სვანეთში მისი რეაბილიტაციის შემდეგ დაინერგა. იუსტიციის სახლში სტუმრობისას იმ სერვისებზე ისაუბრეს, რომელსაც მოქალაქეებს იუსტიციის სახლის თავაზობს. შენობა ფანტასტიკური მართლა. მე მგონი მესტიასაც შეესაბამება და იუსტიციის სახლის უნიკალობასაც, თავისი არქიტექტურით, დასთავარია ხვალიდან უკვე ყველა მოქალაქეს მივიღებს, გვაქვს ყველაფერი აბსოლუტურად 250-ზე მეტი სერვისი იქნება შესაძლებელი, როგორც საქართველოს მოქალაქეებით, ასევე უცხოელებით. ეს არის ვიზები უცხოელებით, ვთქვათ, კომპანიის რეგისტრაცია, ქონების რეგისტრაცია, იგივე პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები, ყველაფერი შეუძლიათ, რომ აქ აიღონ თავიდან. აი ჩვენი ოპერატები, ახლა გავხსენით, თავი, იგის აქტიურად